უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატანცვლილების საპროტესტებს ქართულ აფხაზური საერთაშორისო მოძრაობის ლიდერი ნესტან კერთაძე. ზბიძინა ივანიშვილსა და საქართველოს პარლამენტს მიმართავს, რომ მოხდეს აღნიშნული კანონის კიდევ ერთხელ გადახედვა. კერთაძის განცხადებით, უნივერსიტეტის რექტორი არჩეულ უნდა იყოს თავისუფალ პროფესორთა და ასოცირებულ პროფესორთა მიერ. გადაიხედოს არსებული ფორმულა პრემიერ-მინისტრისაგან რექტორის მოვალეობის შემსრულებლის დანიშვნასთან დაკავშირებით და შემოვდივარ შემდეგი ალტერნატივით. ჩაიწეროს ახალი დეფინიცია, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირების სახელმწიფო უნივერსიტეტების რექტორები არჩეული იქნან თავისუფალი პროფესურის კორპუსის მიერ.